შერგოლიიშვილის ინტერესებთან აქ შედგება კომერციული ობიექტი, რომელსაც მოსახლეობა მათგვარებს უკავშირებს. ფაქტი ერთია, რომ ხეებს თითქოს არ გავენ, მაგრამ სეზონი ახლა აღარ არის გადარგვის და ეს ხეები განწირულია უკვე გახმობისათვის და ამ ადგილას აპირებენ კომერციული ობიექტის შენებლობას, კიდევ აპირებენ ხეების მოჭრას სავარაუდოდ ღამით. მე მოსახლეობას ვთხოვე და ეხლა ვთხოვ თქვენი ეთერის საშუალებით, რომ დამეკავშირდნენ და ღამეც ვსადოთ დავიცვათ ეს ტერიტორია, იმიტომ რომ თბილისში უკვე ყოველ ხეს აქვს ოქროს ფასი. შეკრებილი იქნა მოსახლეობის მიერ ფული და დარგეს ეს კაკლები, რომლებიც ახლა ძალიან სასიამოვნო შესახედი იყო. მე თვითონ ნახე ნებართვა, რომელშიც წერია, რომ ესე იგი ამ სამსახურს აქ ნებართვა, რომ გადაიტანოს ეს სამი ხე და გაკაფოს ერთი ავარიული ნაძვი, აბსოლუტურად ტყუილი ამით გითხრათ, ვინ გადაწყვიტა რომ ეს ნაძვი ავარიული იყო. აი თქვენ რო გადაიღოთ ეს ორმოები და დახედოთ აქედან გატანილი ხე ექვემდებარება გადატანას და სიცოცხლეს. ეს არის დაღუპული ხე. რას ერჩევდნენ? ეს ჩვენი ფილტვებია, ეს თქვენი ფილტვებიც არის. მე მიმართავ, მერია არის თუ საკრებულო, ჩვენი ფილტვებია ყველას, თქვენი შვილების ფილტვებია. რაღაცნაირად დაგვეხმარეთ, რომ არ დავრჩეთ ამ მახინჯური კედლების ამარა.